მოგესალმებით ვირფას რადიო მსმენელებო დაგლოცო და წყალობა არ მოგაკლოთ ღმერთმა. ჩვენ ბოლო დროს განვიხილავთ იმ ცრუ სწავლებებს, შეხედულებებს, რომლებიც აზიანებს მართლმადიდებელ ცნობიერებას, რომლებიც გარკვეულწილად დასავლეთის სულისკვეთებიდან არის გამომდინარე და დღეს შევეხებით კიდევ ერთ საკითხს, რასაც ქვია იმ მოსაზრებას, ცრუ მოსაზრებას, რომ წარმართები გამართლებიან თავისი სინდისის მიხედვით თითქოს და ნათლისღების გარეშე. აი ეს საკითხი სულ და უფრო და უფრო წვავდება დღეს თანამედროვე თეოლოგიურ სამყაროში და ამას ადასტურებს ის ფაქტი, რომ ვატიკანის მეორე კრების ერთ-ერთ დადგენილებაში პირდაპირ ვკითხულობთ, რაც არ უნდა გაგვაკვირვოს ჩვენ ამან, რომ თუკი ადამიანი არასაკუთარი ბრალის გამო ჯერ არ იცნობს სახარებასა და მის ეკლესიას, მაინც წფელი გულით ეძიებს ღმერთს და მადლის ზემოქმედებით ესწრაფვის თავისი საქმეებით ღვთისნების აღსრულებისაკენ, რასაც იგი საკუთარი სინდისის ხმით შეიცნობს, შეუძლია მიიღოს საუკუნო ცხონებაო, ამბობენ კათოლიკები. ეს საუბარია წარმართებზე და ასევე აგრძელებენ, რომ ხსნის გზაზე აუცილებელ შემწეობაზე ღვთისგანგება უარს არ ეუბნება მას, ვისაც თავისი ბრალის გარეშე ჯერ არ მიუღწევია ღმერთის ნათლად შეცნობისათვის და ღვთისმადლით ცხოვრებას ცდილობს. რამე თუ ყველა სიკეთესა და ჭეშმარიტებას მათგან მოპოვებულს ეკლესია უფლის სახარებისათვის მომზადებასა და მისი ნიჭის წყალობად მიიჩნევს. აი ასეთია მათი ხედვა და მათი აზრით ყოველი ადამიანი განათლდება და საბოლოოდ მოიპოვებს საუკუნო ცხოვრებას. ჩვენ ამ თემებზე არაერთხელ ვისაუბრეთ, კიდევ ერთხელ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, როგორც ჩანს, ამ საკითხებზე და ეს განხილვადრი ცრუ სწავლების მომხრენი თავისი შეხედულების დამყარების მიზნით მოყავთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში პავლე მოციქულის სიტყვები, რომელიც ბრძანებს, რომ ვინაიდან როცა რჯულის არ მქონე წარმართნი ბუნებრივად ასრულებენ რჯულს, მაშინ რჯულის არ მქონენიც თვითონვე არიან თავისთვის რჯული. ისინი გვიჩვენებენ, რომ რჯულის საქმე გულის ფიცარზე უწერიათ, რასაც მოწვევენ მათი სინდისისა და მათი აზრები, რომლებიც ხან ბრალსდებენ და ხან კი ამართლებენ ერთი მეორესო. და აი ამ სიტყვებსაც ხოლო გარეშეთა ღმერთი განიკითხავს. ესე იგი, პავლე მოციქულის აი ამ სიტყვებით, რომ წარმართნი, რომლებსაც არ ჰქონდათ რჯული, განისჯებიან თავისი საქმეების მიხედვით, თავისი სინდისის საფუძველზე, ამ მოსაზრების მომხრეების სურთ გააკეთონ ესეთი დასკვნა, რომ შესაძლებელია თურმე ცხონება ქრისტეს ჭეშმარიტი სწავლებისა და ნათლისღების გარეშე. უნდა ჩვენ ხედავთ აი ამ უცნაურ ლოგიკას სამ სიტყვებში, ესე იგი ღმერთი განიკითხავს, სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები გულისხმობენ, რომ იქნებიან გამართლებულნი, მაგრამ საიდან ასკვნიან ამას გაუგებარია ნებისმიერი სინდისიერი ადამიანისათვის აზრი იმისა, რომ განისჯები შენი საქმისა და მიხედვით სამართლიანად მიიღებს იმისათვის საზღაურს, სულაც არ არის ნამდვილად კარგი ამბავი და უფრო მეტის თქმა შეიძლება, რომ ეს პირდაპირ არის საშინელი განაჩენი, იმიტომ რომ სინდისი ახსენებს სწორედ ადამიანს იმ ცოდვების გამო, რომლისთვისაც იმსახურებს არა ჯილდოს, არამედ სასჯელს. ესე იგი, გარეშეთ ღმერთი განიკითხავს, ნიშნავს, რომ განისჯებიან ჩადენილი ცოდვების მიხედვით, რაზეც პირდაპირ საუბრობს პავლე მოციქული იმავე ეპისტოლეში და მოусმინოთ ამასაც, ისინი რომელთაც ურჯულოდ სცოდეს, ურჯულოდვე წარწმდებიან. აი პირდაპირი განცხადება, ხოლო რომელთაც რჯულის სცოდეს, რჯულითვე განისჯებიან
საიმდღისიოდ, როცა ჩემი სახარებისაებრ ღმერთი განსჯის კაცთა ფარულ საქმეთა იესო ქრისტეს მიერ. ანუ ესე იგი საიმდღისიოდ ნიშნავს, რომ იმ ბოლო ჟამის დღეს, როდესაც ისინი იქნებიან უკვე განსჯილი ქრისტე იესოს მიერ. და მოციქულის სიტყვა გარეშეთა განსჯის შესახებ წმინდა იოანე ოქროპირმა შემდეგნაირად განმარტა, რომ რათა სიტყვებიდან გარეშეთა განკითხვის შესახებ ვინმეს არ გამოეტანა აზრი, რომ წარმართნი დაუსჯელნი დარჩებიან, ის მიუთითებს სხვა სამჯავროზე, ანუ საშინელ სამჯავროზე, როდესაც ამბობს, რომ საიმდღისიოდ, როცა სახარებისებრ ღმერთი განსჯის კაცთა ფარულ საქმეებს. და ამას ამბობს, რათა შეაძრწუნოს გარეშენი და ამავე დროს ანუგეშოს თავისნი და რათა აჩვენოს, რომ დროებითი სასჯელი განგვაშორებს მარადიულს და დაუსრულებელს. ბრძანებს წმინდა იოანე ოქროპირი. და ადამიანი იმ შემთხვევაში გამართლდება ძმამდანო სინდისის მიხედვით, თუ უცოდველად იცხოვრებს ამ ქვეყანას, მაგრამ ღმერთი გვაუწყებს ჩვენ იგივე პავლე მოციქულის ბაგეებით, რომ ყველამ სცოდა და მოაგდა დიდებას ღვთისასა. ფსალმუნებშიც ვკითხულობთ, რომ ყოველი კაცი ცრუარს რაი მივაგო უფალსა ყოვლისათვის ეს რომელი ესე მომაგო მე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და წმინდა მამების აზრით ყველა ადამიანი პირველქმნელი ცოდვით ვიბადებით და შესაბამისად ცოდვის წყვდიაში ვიმყოფებით, ვიდრე არ განვათლდებით ქრისტეს მადლმოსილი ნათლისღებით. და ამას ცალსახად ადასტურებს მართლმადიდებელი ეკლესია და ამბობს, რომ ადამიანში ყველამ სცოდაო. ამრიგად, პავლე მოციქულის სიტყვა წარმართებისადმი, რომ განისჯებიან თავისი სინდისის მიხედვით, არ გულისხმობს, რომ ცხონდებიან წინააღმდეგ შემთხვევაში, რისთვის განკაცდა უფალი, რისთვის მოგმანდა ჩვენ ნათლისღების საიდუმლო და მსჯავრი სინდისის მიხედვით ნიშნავს იმას, რომ ყოველი კეთილი საქმეც თუ გნებავთ წარმართების მიერ ჩადენილიც, გაკეთებულიც, გათვალისწინებული იქნება აუცილებლად, რა თქმა უნდა, ღვთის მიერ და ყველა ის სიკეთე თუ რამეს აკეთებს წარმართი, რა თქმა უნდა, ღმერთი დაუფასებს მას, მაგრამ ეს დაფასება იქნება შემდეგნაირი, ჩვენ ამას მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ ლაზარესა და მდიდარის იგავიდან, სადაც თვალნათლივ ჩანს ეს დამოკიდებულება, როდესაც მდიდარი ჯოჯოხეთში ტანჯვაში მყოფი აიხედავს ზემო და იხილავს ლაზარეს აბრაამის წიაღში მყოფს და კაცობრიობა ვიცით ჩვენ, რომ ჯერ კიდევ არ იყო გამოსყიდული გოლგოთის მსხვერპლით და მდიდარიც და ლაზარეც ჯოჯოხეთში იმყოფებოდნენ, მაგრამ ლაზარე იყო აბრაამის წიაღში და მდიდარს ნეტარებისა და ცხონების ადგილად ეჩვენებოდა ეს ადგილი. და ანგელოზისათვის, რომელიც მუდამ ღმერთთან იმყოფება, ეს ადგილიც, რა თქმა უნდა, აბრაამის წიაღზე საუბარი ტანჯვად წარმოესახებოდა, იმიტომ რომ იქ არ იყო მაცხოვარი ქრისტე და კათოლიკები და სხვა რჯულის წარმომადგენლები, რომლებიც აღასრულებენ ამ ქვეყნად აი ამ მოწყალებისა და გნებავთ თავგანწირვის საქმეებსაც, ღმერთი მიმატლებს, რა თქმა უნდა, გარკვეულ ნუგეშს, მაგრამ არა საკუთარ თავს. ღვთის მიღმა არსებობა რჩება მარადიული ესეთი მეტაფიზიკური ტრაგედია და ჯოჯოხეთის ტანჯვის უდიდესი საიდუმლო, რომელსაც ფარდა აიხდება სწორედ მეორედ მოსვლის ჟამს უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ამრიგად, აი სინდისის არსებობა სწორედ რომ გულისხმობს, რომ ვერავინ გაექცევა სამსჯავროს და ამას კიდევ ერთხელ კარგად ადასტურებს თეოფილაქტე ბულგარელი, როდესაც განმარტავს მოციქულის აი ამ სიტყვებს, მოციქული ამბობს იმის შესახებ, რომ განისჯება ყოველი ადამიანი. სამსჯავროს დღეს ადამიანს არ დასჭირდება არც ბრალმდებელი, არც სხვა დამცველი, იმიტომ რომ იქ წარსდგება
ჩვენი აზრები ხან გამართლებულნი, ხან კი ჩვენი დამსჯელნი